ნაციონალური მოძრაობის სიმბოლური შეწირულობები და ხუთიანები 55.555 ლარი ყოფილი ეკონომიკის მინისტრისგან მართველ გუნდს. კახა ბენდუკიძე მეცხრე საუბრისას ამბობს, რომ ხუთი ხუთიანი შეწირულობაში განგებ დაამთხვია. ასევე სიმბოლური დატვირთვა მიანიჭა საკუთარი პარტიისთვის გადარიცხულ 5555 ლარსა და 50-ს დეპუტატმა პეტრე ცისკარიშვილმაც, რა სიმბოლური დატვირთვა აქვს ნაციონალური მოძრაობისთვის გადარიცხულ თანხებში და რომელმა პარლამენტარმა რამდენი ლარი შესწირა საკუთარ პარტიას. ნახეთ 19:00-ზე ჩვენ სიუჟეტში. ნაციონალური მოძრაობის სიმბოლური გადარიცხვები. Kaha Bendukidze, Ormuzat Hutmetiatas Hutas, Ormuzat Hutmetilari, Petra Tiskarishvili, Hutiatas Hutas, Ormuzat Hutmetilari, Ormuzati Tetri, Vladimir Gurgenidze, Samutsiata Silari, Pavle Kublashvili, Shvidiata Silari, Koka Gabashvili, Hutiatas Hra Silari,